მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია, ორის ნახევარი ქუთაისის დროით, ჩემი ტრადიციული შესავლით მოგესალმებით და ვიწყებთ გადაცემას ქუთაისო ჩემო. მე მისი ავტორი და მუდმივი წამყვანი ლექსო კეზევაძე გახლავართ. შეგახსენებთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომერს, ეს გახლავთ 2388105. ასევე შეგიძლია დაგვიკავშირდეთ Skype-ის მეშვეობითაც, ობიექტივი 2. მაშასე წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს და რა თქმა უნდა, როგორც ყველა გადაცემაში, ეცადე საინტერესო სტუმარი მომეყვანა თქვენთვის, წარჩინებული ქუთაისელი როგორც ყოველთვის და დღეს ჩვენი ეთერის სტუმარი გახლავთ ტელერეჟისორი და ჟურნალისტი ბატონი ირაკლი ჯაუშვილი. მოგესალმებით ბატონ ირაკლი და უმასპინძლდება. ბატონ ლექსო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია იმ გადაცემაში მონაწილეობა, რომლის სახელწოდება ქუთაისო ჩემო. ალბათ ნებისმიერი ქუთაისელისთვის იქნებოდა საამაყო, რომ აი აქ ამ მაგიდასთან ყოფილიყო ახლა და ქონ მისცემოდა საშუალება, რომ ქუთაისზე ესაუბრა და მის მომავალზე, მის წარსულზე მოგონებებით გამოსულიყო. დიდი მადლობა თბილისის თყვებისათვის და ტრადიციული გადასვლა ჩემს რესპონდენტებთან. თქვენ წამოსული ბრძანდებით, უკვე ათწლეულებია თბილისში მოღვაწეობთ, ისევე როგორც ბევრი წარჩინებული ქუთაისელი და თქვენი ქუთაისი ძალიან მოკლე გახსენება თქვენი ქალაქის სიყმაწვილის დროინდელი ჩვენ ერთი თაობის ქუთაისელები ვართ, ასე ვთქვათ, და ერთ პერიოდში მოგვიწია სწავლა ქუთაისში და თქვენ მე როკე სტუდენტობა და იქ ყოფნა და რაც თავია შემოქმედებითი მუშაობა და თქვენი თავის წარმოჩენა. დიახ, მოდით მე პირველ რიგში ვიტყოდი ბატონ ლექსო უღრმეს მადლობას თქვენი ტელეკომპანიის მიმართ, იმიტომ რომ უდიდესი ღვაწლი მიგიწვით იმ ბოლო მოვლენების განვითარებაში, სასიკეთო ძვრებში, რაც განვითარდა ჩვენს ქვეყანაში მთლიანად და განსაკუთრებით მე მინდა დიდი მადლობა გადავხადო ქალბატონ ირმას, იმიტომ რომ ჩვენ კოლეგები ვართ, ერთი პერიოდი ერთად მუშაობდით საქართველოს ტელევიზიის პირველ არხზე, ეს იყო მაშინ წარჩეულებრივი ახალგაზრდობის წლები და რედაქციასაც ერქვა ახალგაზრდული ახალგაზრდობის რედაქცია. ირმა ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი პრინციპულობით და ეს ყველაფერი დროთა განმავლობაში გამოჩნდა კიდევაც, მისი პატრიოტიზმი, მისი იმედიანი განწყობა ყოველთვის გადმოგვეცემოდა, ჩვენ გადმოგვედებოდა და შედეგიც სახეზია და ძალიან მიხარია, რომ მან შეძლო ის, რომ არაჩვეულებრივი ტელეარხი გააკეთა. მე ვარ თქვენი დიდი გულშემატკივარი და მუდმივად გისმენთ და გიყურებთ ჩემი მობილური ტელეფონში, მუდმივად არის ჩართული რადიო 105 და 0 და ალბათ ყველა ჭეშმარიტი ქართველიც გისმენთ და გიყურებთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მთელ შემოქმედებით კოლექტივს, მთელ ჯგუფს, რომლებიც ესე უანგაროდ ემსახურებით საქართველოს. არაჩვეულებრივი წამოწყება ბატონ ლექსო გადაცემების ციკლი ქუთაისზე, თუმცა მე ვიტყოდი, რომ არა მარტო ქუთაისზე, ალბათ საქართველოს ნებისმიერ კუთხეზე უნდა გაკეთდეს გადაცემები და ალბათ მოიძებნებიან თქვენისთან ადამიანები, რომლებიც ალბათ ყველა კუთხეს ისევე გულისყურით გააშუქებენ, როგორც თქვენ ამას აკეთებთ. არაჩვეულებრივი რესპონდენტები ყავდათ, მე გადევნებდი თვალყურს და ვიცი ეს პიროვნებები, ესენი არიან მართლა გულანთებული ადამიანები თავიანთი შემოქმედებით, თავიანთი ცხოვრებით და სამშობლო სიყვარულით. რაც შეეხება ჩემს ქუთაისს და ჩემს დამოკიდებულებას და ჩემი ცხოვრების განვითარებას ქუთაისთან მიმართებაში, დავამთავრე სკოლა, შემდეგ სწავლობდი ქუთაისის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში, ასე ერქვა მაშინ, ეხლა უკვე ქვია აკაკის უნივერსიტეტი, მაგრამ ეს ის წლები იყო, როდესაც ქუთაისის პოლიტექნიკური ინსტიტუტი გამოირჩეოდა თავისი დამოკიდებულებით სტუდენტობისადმი და ასევე განათლებისადმი. ესე იგი, ამბობდნენ მაშინ, რომ ნოდარვალიშვილი იყო რექტორი და ბატონი ნოდარის დროს შეიძლებოდა გეთქვა, რომ ესე იგი, ყოველგვარი დახმარების გარეშე შეიძლებოდა ჩაგებარებინა, ცოდნა თუ გაგაჩნდა შესაბამისი ამ ინსტიტუტში და მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მისწრაფება არ იყო ტექნიკური განათლება მიმეღო და მე ყოველთვის ვოცნებობდი რეჟისურაზე, ჟურნალისტიკაზე, კინოზე, მოხდა ისე, რომ მაინც
მირჩიეს, რომ ჯობია იმ პერიოდში ასეთი ნაბიჯი გადამედგა და ჩავაბარე ქიმიურ-ტექნოლოგიური ფაკულტეტი იყო ქუთაისში, კარგი ფაკულტეტი და მამის ტრადიციას გავყევი, გავხდი ინჟინერ-ტექნოლოგი ხის დამუშავების დარგში. მაგრამ ჩემი მოღვაწეობა ამ კუთხით ძალიან მცირე დროით შემოიფარგლა და ძალიან მალე მე მოხვდი თბილისში, მაგრამ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბროთ. და ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან სიმბოლური რაც იყო ჩემს ცხოვრებაში, ალბათ იმას გავიხსენებდი ახლა, ბოლო გამოცდა, მისაღები გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში მოვიდა თემა ჩემი ქალაქი და რა თქმა უნდა მე ეს თემა ავირჩიე და თითქოს სიმბოლურად ჩემი ქალაქის თემა გრძელდება ჩემს ცხოვრებაში და მე მთელი ჩემი ცხოვრება არ აქვს მნიშვნელობა, მე თბილისში ვარ, ქუთაისში ვარ თუ უცხოეთში ვიმყოფები, ყოველთვის ფიქრობ ჩემს ქალაქზე და ჩემს სახლობლებზე და იმ სითბოზე და იმ არაჩვეულებრივ ატმოსფეროზე, რომელიც მე გამომყვა ამ ქალაქიდან. ძალიან დიდი მადლობა ესეთი თბილი მოგონებებისათვის. მე მინდა ტელემაყურებელს და რადიოსმენელს უფრო ახლოს წარმოვდგინო ბატონი ირაკლი, რომელიც ნამდვილად მემატიანე გახდა ჩვენი ქალაქის ქუთაისის და რომელსაც შემონარ გარდა იმისა, რომ ფერი თავის შემოქმედება და ტელეჟურნალისტიკა მიუძღვნა და ტელერეჟისურა მიუძღვნა ამ ძვირფას ქალაქს, დღეს რასაც ემსახურება კიდე ბატონი ირაკლი თვითონ მოგახსენებს, გარდა ამისა შექმნა არაჩვეულებრივი არქივი, რომელსაც არის ფასი ნამდვილად არა აქვს ალბათ ჩვენ სინამდვილეში ბატონ ირაკლი, იმიტომ რომ თქვენ შემოინახეთ ქალაქზე აბსოლუტურად ყველაფერი, თუ კი სადმე რაიმე შექმნილა, ასე ვთქვათ, გაფაჩუნებულა, თქმულა და არ ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ქალაქმა ის უნდა დააფასოს და თუნდაც საპატიო მოქალაქედ იქნებ გვისმეს ახლა ქალაქის ხელმძღვანელობა, თქვენი კანდიდატურა წარმოდგეს, ეს იქნება ძალიან კარგი ლამაზი და შეფასება თქვენი ღვაწლის და გადავიდეთ თქვენ შემოქმედებაზე. საუბრო ბევრი გავს, ვიცი რომ ფირებიც გავს მოტანილი და კეთილი. დაგითმობ ბატონო ლექსო. ესე იგი, მთელი ჩემი ბავშვობა ოცნებობდი, რომ ქუთაისსაც ქონოდა თავისი ტელეარხი. 1999 წელს გაჩნდა ეს იდეა ქალაქში და ბატონმა ათ განსვენებულმა არაჩვეულებრივმა პიროვნებმა ბაძი კაპეტივაძემ შეძლო განეხორციელებინა მრავალი თაობის ქუთაისელის ოცნება. ეს ყველაფერი დაიწყო ჯერ პირველად საკაბელო ტელევიზიით და მე ვიყავი ერთ-ერთი პირველთაგანი, ვინც ამ კოლექტივში მოხვდა, თუმცა მე იმ პერიოდში უკვე მქონდა გამოცდილება საქართველოს ტელევიზიის პირველ არხთან ურთიერთობიდან გამომდინარე. ცოტა კიდე უკან რომ წავიდეთ, გეტყვით რომ ძალიან ხშირად, ასე ვთქვათ, ტელეჟურნალისტურ ხერხებს ვიყენებდი და შეიძლება აი როგორც რადიო ხულიგანი არსებობდა ესეთი ტელეხულიგნობით გამოვირჩეოდით მე და ჩემი მეგობრები. მქონდა საშუალება, მეგობრის ოჯახში არსებობდა ვიდეო კამერა, ეს არის 80-იანი წლების დასაწყისში. Ну, ეს ალბათ წარმოუდგენელი იყო, რომ ვინმეს საშუალება ჰქონდა. ძალიან დიდი საქმე იყო მაშინ კამერის. კამერა და აი ვაფიქსირებდით ყველაფერს, თუ რამე წავაწყდებოდით და ბევრი კურიოზიც გადავხვდა, ახლა ამაზე ცალკე გადაცემა შეიძლება მიუძღვნათ. და პირველი ჩემი ურთიერთობა და სიუჟეტი გავაკეთე ბატონ გიზო კაკაურიძეს, ეს არის ცნობილი მსახიობი სიამაყე ქალაქის, ქუთაისში დამაარსებელი სატირის და იუმორის არაჩვეულებრივი თეატრის, ამაზეც ესეც ცალკე თემა მინდა გითხრათ. და პირველი სიუჟეტი გავიდა ბატონი გიზოს იუმორით, არაჩვეულებრივი ქუთაისური იუმორით. მე ვიყავი ამ წარმდგენი და ჟურნალისტი გადაცემაში გინდ დაიჯერეთ, გინდ არა, რომელიც იყო იმ დროს ძალიან პოპულარული გადაცემა და მიყავდა არაჩვეულებრივი ჟურნალისტ ალი ფრიდონაშვილს, რომელთანაც ჩვენი ურთიერთობა დღემდე გრძელდება და ალბათ დალის უსურებ, რომ კიდე უკეთესი გადაცემები გაეკეთებიოს და ალბათ მოენატრა მაყურებელს, რომ იხილოს მაყურებელს, გვახსოვს ძალიან კარგად ალბათონ. და შემდეგ უკვე ამას მოყვა იმხელა გამოხმაურება ერთ პატარა სიუჟეტს ხუთწუთიანს, რომ დალიმ გადაწყვიტა ჩემთან ერთად გაეკეთებინა ძალიან დიდი გადაცემა, უკვე 1-საათიანი ქრონომეტრაჟი, 1 საათი და 10 წუთი მიდიოდა, არ ვიცი, მთლიანად დაეთმო ქუთაისი, ქუთათურებს, კოლორიტს, ესე იგი ვინ რომელი ერთი ჩამოთვალო მარკოზიჩი, ეს იყო კოლორიტი ერთ-ერთი ქუთაისის,
ვაჟაჭყონია, იგივე გიზო კაკაურიძე, იგივე ტუა ტაქსის მძღოლი, რომელიც ესე მის შესახებ რო ლეგენდები და ანეკდოტები ვრცელდებოდა და დადიოდა. იქ იყო ბევრი ისეთი ადამიანი, იმ ჩვენი თაობის წარმომადგენლები, სულხან მამისეიშვილი, რომელიც გამოირჩეოდა სიტყვის ოსტატი იყო. სიტყვის დიდოსტატი, ნუ თამადა ხო არაჩეულებრივი და არაჩეულებრივი იუმორის დამბადებელი ადამიანი. ეს იყო, აი რომ ამბობენ რომ თაობის თამადა შეიძლება ესე ითქვას. ახაბ ხაკაძე, არაჩეულებრივი კოლორიტი, უწესიერესი ქუთაისელი ადამიანი, რომელიც თვითონ თხზავს იუმორს და ამის გადმოცემის უნარიც აქვს, ყველას არა აქვს ამის გადმოცემის უნარი. მოკლედ, შორს რომ არ წავიდეთ, ამ მეორე გადაცემამაც დიდი რეზონანსი გამოიწვია და დღესაც ახსოვთ ეს ყველაფერი და ამაზეც შეიძლება ცალკე მიუძღოთ რაღაცა პერიოდი. შემდეგ ეს დაგროვდა, რა თქმა უნდა, და ახლა ცოტა გადავხტეთ, ასე ვთქვათ, წლებით და 2006 წელს მე შევძელი ის, რომ მოვახერხე ქუთაისში ჩავატარე პირველი ჯეჯირობით ერთადერთი, ესე იგი, იუმორის ფესტივალი. ფესტივალს დაერქვა ესეთ სახელწოდება: ქალაქური და ხალხური იუმორის ფესტივალი, ქუთაისში 2006. მე ახლა მოტანილი მაქვს ფირი, რომელიც არის, რომ კლიპის ფორმით არის გაკეთებული, დაიწერა სპეციალური სიმღერა. სიმღერის მუსიკის ავტორი არის ვოვა მაჩიტაძე, არაჩეულებრივი კომპოზიტორი, USL-ები და თქო, ბევრი დაწეროს ასეთი კარგი მუსიკა. არანჟირება გააკეთა ჩემმა მეგობარმა ზურამ ახნიაშვილმა და ტექსტის ავტორი არის ასევე ქუთაისელი ია იაშვილი. მეც მონაწილეობდი ამ ტექსტის შექმნაში და მღერის და ასრულებს, აი ახლა ხანს რომ ვახსენე მე, გიზო კაკაურიძე და მისი არაჩეულებრივი გუნდი, სატირის და იუმორის თეატრი. ესენი არ არიან მომღერლები, ნუ შევაფასებთ ამათ როგორც მომღერლებს, მაგრამ ხასიათში ასრულებენ ამ სიმღერას ძალიან კოლორიტულად. და ეს სიმღერა გაჟღერდა იმ მომენტში, როდესაც ქუთაისის თეთრი ხიდის მოაჯირზე გაკეთდა პიკასოს ბიჭის ქანდაკება და ეს სიმბოლო დღესაც არაჩეულებრივად გამოიყურება და ერთ-ერთი სიმბოლოდ იქცა, მე მგონი, ქუთაისში, ისე როგორც ალბათ პარიზში არის ეიფელის კოშკი. მე მითხრა დიდი მადლობა უთხრა, ვიდრე ამ სიმღერას ჩავრთავთ ახლა, გადაუხადო ამ იდეის ავტორს, პიკასოს, იგივე სახელწოდებით იცნობენ მას, მერაბ ქაჯაიას, ჩემს მეგობარს, რომელმაც ეს იდეა ჩემთან და სხვებთან ერთად განახორციელა და ქუთაის აჩუქა ესეთი არაჩეულებრივი სიმბოლო და კიდევ ერთი სიმბოლო არის ილო ფოტოგრაფის სიმბოლო, რომელიც ასევე მერაბის დამსახურება, რეზო რამიშვილის ქანდაკება, ნუ ეს არის ბწყინვალე ნამუშევარი, მე ვთვლი, და აი თუ მომავალში მე დადგება მოვა რომ ტურიზმი განვითარდება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ორი კადრი ყოველთვის აღმოჩნდება უცხოელი ტურისტების ფონზე. ეხა ძალიან თავდაბლა თქვენი თავი მიათვალეთ იმ ადამიანებს, ვინც მონაწილეობა მიიღო პიკასოს ქანდაკებაში და ილო ფოტოგრაფის პატარა სახის შექმნაში, ამაში თქვენი დიდი დამსახურებაც არის, ბატონო ირაკლი. მოდით ნახოთ ეს ფირი, ბატონო ლექსო, გთხოვთ ჩავრთოთ პირველი ფირი. არა, ეგრე არ არის მოსახე. ჩვენი პროფესია რთულია. დაფიქრება უნდა, სერიოზული დაფიქრება უნდა. აი ხვა. თიხაკი არ არის. დაარტყავ. ვერ გაამთელებს მო. იუმორის ქალაქო, იუმორის ნაგარძალო. ვიმილიანო სიყვარულით გამთავარო გულის გამხარებელო დარდის გამხარებელო სტუმრის დამფასებელო გულღია მას ბიძერო სამაყო ბევრია სანახავის ბევრია არჩევანი თქვენია არადანი ჩვენია თაობები მიდიან თაობები მოდიან მაგრამ თობეთ ნათქვამი არა არასდროს არ ქრენია ლამპედუზა მედუზა ლამპედუზა
გაწუნებდი ჩემო ბიძია? ა? ბიოში ეძებ მედუზას, ა? ლამპედუზა, მედუზა, ლამპედუზა, ლამპედუზა, მედუზა. Трохидос лапруло, Багиски дел буловаро. Амадовит гадкмуло, Динозаврта калако. Удаме нацклиано, Удам хависиано, Веди старазияро, Маради медиано. Самахо бевриа, Санахавис бевриа, Чеванитквенია, არადანიჩვენია. თაობები მიდიან, თაობები მოდიან, მაგრამ თობეთ ნათქვამი, არა, არასდროს არ ქრებია. ლამპედუზა, მედუზა, ლამპედუზა, ლამპედუზა, მედუზა. მედუზა, დაგეფსო თვალეთ, ხმადა. Lampedusa, Medusa, Lampedusa, Lampedusa, Medusa. Там дохти, нам ще гажире, не греха. Lampedusa, Medusa. Эса, и гасосики. რა საოცარი კლიპი მოგიტანეთ, ბატონო ირაკლი, ეს ის ხმაწვილია, უკვე დასრული მამაკაცი, რომელიც ფილმშიც ხდება. გავაგრძელოთ, თორე ჩვენ დრო არ გვეყოფა, ვატყობი დერიგავ ჩასავლა. ახლა ეს თემა უბრალოდ ახლა საუბრობდით, ახლა მის დროს, კლიპის დროს და აქ ბევრი ისეთი საინტერესო მომენტია. როგორც კი ეს გავხსენით ჩვენ ეს ხანდაკება, გვინდოდა რომ მოგვეწვია ამ ფილმში მონაწილეები ლორთქია. გურამი ლორთქი ფანიძე, მაგრამ იმ დღეს, ესე იგი, ლორთქიამ ვერ შეძლო მოსვლა იმის გამო, რომ ზესტაფონამდე მიაღწია, მერე იქ სუფრა გაიშალა და არ გამოუშვეს და მეორე დღეს ჩამოვიდა და გადაიღო ფოტოები, ესეთი ჩახუტებული არის პიკასოს ბიჭთან, ძალიან ესეთი სენტიმენტალური კარგი კადრი იყო და დიდი მადლობები გადაგვიხადა, რა თქმა უნდა, ეს ისტორიის გაცოცხლება, რა თქმა უნდა, და ესეთი მომენტები ძალიან მნიშვნელოვანია ქუთაისისთვის. ახლა იქ კლიპში ჩანდა, ეს მთლიანად არაჩვეულებრივი გამოფენაზე აწყობილი ახლა ეს კლიპი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მე კაჯაიას პიკასოს მინდა გადავხა და მან დაამონტაჟა ეს ყველაფერი და ესე იგი იქ არის ჩართვები იუმორის ქალაქი ქუთაისი 2006 ფერადი კადრი, ეს არის დინოზავრი გამოწყობილი იმერულ ჩოხაში, რომელიც სიმბოლო იყო ამ ფესტივალის და ასევე ვისაც ვაჯილდოებდით, მე დიპლომები იყო, გადავცემდით ამ დიპლომებს და დიპლომს ერქვა იუმორის დინოზავრი, ასეთი წოდებით ვამკობდით ჩვენ იმ ადამიანებს, ვინც იყვნენ გამორჩეულები ამ სამი დღის განმავლობაში ქუთაისში. მათ შორის იყო ბატონი ბენიად ხილავა, რომელიც გახლავთ იუმორის იპოლიტე ხვიჩია სახელობის იუმორის აკადემიის დამაარსებელი ქუთაისში და ის ხელმძღვანელობს ძალიან ქვენს ბრძანდებით მეც ვარ ამ ორგანიზაციის წევრი და ძალიან სასიკეთო საქმეებს აკეთებს ქუთაისისთვის. ერთ-ერთ მათგანს გეტყვით და ალბათ თქვენ უნდა მოიწვიოთ ბატონი ბენი აუცილებლად. იქ წინა ეთერში ვისაუბრეთ და როგორც ჩამომბრძანდება გამაგებინებს და აუცილებლად მოიწვიოთ. მოხდა ესეთი არაჩვეულებრივი ფაქტი, რომ ქუთაისში არც ვიცოდით რომ ესეთი ორგანიზაცია არსებობდა, ეს დაახლოებით 40-იან 50-იან წლებში კინო მოყვარულთა საზოგადოება, რომელსაც ხელმძღვანელობდა მსახიობი ალექსანდრე ჩიქვინიძე. ეს იყო ადამიანი, რომელიც ასევე ქართულ კინოშიც მოხვდა რამდენიმე ფილმში, მათ შორის ბაშიაჩუქშიც არის გადაღებული, მაგრამ იყო უფრო ცნობილი იყო როგორც ესტრადის მსახიობი იპოლიტე ხვიჩიასთან ერთად. ანუ მისი მეწყვილე იყო და ძალიან ხშირად ერთად გამოდიოდნენ ესტრადაზე. ფელეტონები იყო თუ სკეჩები იყო თუ რაღაცა ესეთი იუმორისტული გამოსვლები ხო. Ну ცნობილი იყო იმ პერიოდისთვის ძალიან და აღმოჩნდა რომ ამ კაც გადაუღია მალაქიას გასაჭირი, ესეთი სახელწოდებით ფილმი, ეს არის ორნაწილიანი სურათი
რომელიც ინახებოდა თურმე სარდაფში, ნუ გარდაცვლილი ეს კაცი და მისმა ნათესავებმა შვილიშვილმა იპოვა. Და მე ბატონმა ბენიამ ეს ფირი, რა თქმა უნდა, მომიტანა მე თხოვე მეგობრებს და აღვადგინეთ მოკლედ ეს ფილმი და იქ არის ძალიან ბევრი იმ პერიოდში დაახლოებით ეს არის ალბათ 50-იანი წლების დასაწყისში გადაღებული სურათი არის საკმაოდ კარგი ხარისხით და ბევრი საინტერესო სახეა იმ პერიოდისთვის ცნობილი ქუთაისის და ზოგადად რომ ისნობენ ყველანი ეხა თეატრალური წრეებში. არა ჩვეულებრივია. შეიძლება მომავალში პრემიერაც გავაკეთოთ. ძალიან კაი, უნდა სმენელ ობიექტივი დაგეხმარებათ და აუცილებლად ამ განო გადაცემაში ან ცალკე გადაცემა მიუძღვნათ და ეს ფირი აუცილებლად წარმოვაჩინოთ. მაგრამ ზარია ჩვენ სტუდიაში უპასუხოთ და შემდეგ გავაგზავნოთ. გისმენთ პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო, მოგესალმებით, ბატონო ალიყო და ბატონო ირაკლი. გამარჯობა. ბენია თხილავა მოგესალმებით. ძირფასი. აი, ვახსენეთ და. მოგესალმებით. დიდი მადლობა. კი ბატონო. ბატონო ალიყო და ბატონო ირაკლი, მოგესალმებით. ბენია თხილავა გახლავართ ქუთაისიდან. იცანით ბატონო. დიდი მადლობა იმისათვის, რომ ასეთი გადაცემა არსებობს. და მიხარია რომ ჩემი ირაკლი დღეს მაქარის მე ვიყავი მისი მასწავლებელი პოლიტექნიკურ ინსტიტუტში ინჟინერი ჟურნალისტი რეჟისორი დიდი საქმის ორგანიზატორი პოეტი იუმორისტი და რა ვიცი რა თქვა ამ ადამიანზე ჩემი მეგობრის შვილი საქართველოს მიცის გივი ბერიკაშვილთან ერთად მან როგორი სპექტაკლები გააკეთა იმედზე არ დაიდარდო ერთვა მას რა შეიძლება 2006 წელს ეს იყო შესანიშნავი ფესტივალი და მე გავხდი ღირსი და დინოზავრის მომენიჭა საპატიო წოდება და სიგელი მაქვს ირაკლის ხელმოწერი და ახლა რა შეიძლება იუმორის აკადემიას ეს მართლა ისტორიული ფაქტია რომ იუმორის ეროვნული აკადემია დაფუძნდა ქუთაისში რომ ამ აკადემიას აქვს სახელი დიდი იპოლიტე ხვიჩიაშვილი ხარია ეს დიდი საქმე ირაკლის გარეშე არ იქნებოდა ირაკლი იყო სული და გული და დღესაც არის ამ აკადემიის ნამდვილი წევრი ჩვენი წარმომადგენელი თბილისში და გამოდის გაზეთი ამ აკადემიის რომელსაც ჰქვია იპოლიტე და მისი ასე ვთქვათ რედკოლეგიის წევრი ერთ-ერთი რედაქტორი თბილისში წარმომადგენელი არის ჩვენი ირაკლი მე ბედნიერი ვარ დღეს რომ ბატონი ირაკლი მაქარის ბატონო ალიკო ძალიან დიდი მადლობა რომ ქუთაისზე ასეთი სიტყვა იღრება თქვენი ეთერიდან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. უმრავლესი მადლობა ჩართვისათვის. აი, თქვენ ალბათ ტელეფონთან მოლოდინის რეჟიმში იმყოფებოდეთ და შეიძლება არც გესმოდათ გახსენეთ ბატონ ბენია ზუსტად ეხლა და დაეთქვა თქვენს გადმორეკეთ და დიდი მადლობა ბატონ ბენეს გავაგზავნოთ. გავაგზავნოთ, რადგან არიდერდო ახსენეს ეხლა არ შეიძლება ამ თემას გვერდი აუაროთ. ეს იყო გადაცემათა ციკლი, ყოველთვიური გადაცემათა ციკლი. მას შემდეგ რაც გაიხსნა ახალი ტელეკომპანია იმედი. ეს იყო 2003 წელს გაიხსნა თვითონ ტელევიზია და 2004 წლის 15 მარტიდან დაბადების დღე არის ეს იმედი. ზუსტად იმ დღეს, ანუ 1 წლის თავზე უკვე გავიდა ეს გადაცემა ეთერში და სულ 9 გადაცემის მომზადება მოახერხეთ. აი მოახერხეთ ვამბობ ამას იმიტომ რომ ჩვენ არ მოგვეცა საშუალება საკმაოდ რთულ სიტუაციაში აღმოჩნდით, უფრო ეს ფინანსებს და ესეთ კომერციულ მხარეს შეეხება და ნუ შეიძლება გაუგებრობის ბრალია ზუსტად მე ბოლომდე არავარ კიდე გარკვეული, რატომ გაჩერდა, მაგრამ არ ეს პროექტი რომ იყო ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული, ამას მეტყველებს ის გამოხმაურება, რომელიც დღემდე გრძელდება. 2004 წელს 10 წელი გავიდა და დღემდე ეს პროექტი ახსოვთ, იმიტომ რომ ეს იყო სიკეთეზე გათვლილი პროექტი, რომელიც ძალიან აკლია დღეს ტელემაყურებელს. თითქოს კეთდება რაღაც შოუები რუსულად ნაპადობიე, მაგრამ მე ნაპადობიე არ არის ის რა ჩვენ. როდესაც გულწრფელი არ არის ესე იგი თვითონ პროექტის ჯგუფი გულწრფელად არაკეთებს ამ პროექტს, ისე არაფერი არ გამოდის. ეს იყო გულიდან ამოსული პროექტი და ეს ყველაფერი მაინც ქუთაისს უკავშირდება და რატომ იცით ქუთაისში ვისწავლებ მე ის რა არის სიკეთე რა არის ადამიანობა, რა არის ადამიანური ურთიერთობები. და ეს მე სადაც არ უნდა წავიდე, ყოველთვის გამყვება. და ეხლა მე მინდა ვთხოვო ოპერატორს, რომ აი მეორე ტრეკი გაუშვას.
და გავიხსენოთ, მოდით ეს ლამაზი გადაცემა, იქ კოლაჟი მაქვს გაკეთებული. ძალიან კარგი. ასეთი სიტყვის ადამიანური თანაგრძნობის ასეთი ემოციურობის ხარისხის მატარებელი გააცემი ძალიან იშვიათია. ეს პროგრამა მართლა რაღაცა უცნაურად გამოჩნდა და უცებ რაღაც დაიპყრო ეს სივრცე თავისი თაყვანისმცემლებით და ბევრი იმ წრემლით, რომელიც მე მინახია ჩემი ახლობლების თვალებზე. ეს არის გადაცემა, რომელიც სულ უნდა არსებობდეს, გილოცავთ იუბილეს და მიანური ურთიერთობები, რაც ამ გადაცემაშია, მე მგონი ყველაზე დიდი პოლიტიკაა. არ დაიდებოდეთ, ყველაფერი კარგად იქნება. აი ეგეთი კარგი საქმეა, რაც კეთდება ამ გადაცემაში. მეტი უნდა ვაკეთოთ, მეტი და მეტი. გენაცვალეთ ბატონო გიო, ძალიან მიყვარხართ და გენაცვალეთ ყველა, ვინც ამ გადაცემას აკეთებთ. ძალიან კარგი გადაცემაა და ესე გული სამაჩუყებელია და მე მგონი ჩემთვის რაღაც პირიქით გადაცემაა რა. გრძნობ იმ ხელა სიტყვას, სიყვარულს და ძალიან სიამოვნებს. მე სიამოვნებს, რომ ხალხს პატივს ცემენ, ახსოვთ. მოგვეცით ფიქრის საშუალება, მოგვეცით ჩვენ თემები, რომ ვიფიქროთ თქვენთან ერთად. დიდი მადლობა, რომ არსებობთ. ძალიან ძნელია, რომ მე რამეზე ვიტირო, რამე გადაცემაზე, როგორ წესი ეს არ ხდება ხოლმე და მახსოვს აი ძალიან ძლიერი ემოციები, მაგალითად აფხაზეთთან დაკავშირებით, აი ბოლო გერმანელებთან დაკავშირებითაც, ორ დაკარგულ ადამიანს, როდესაც ერთმანეთს აპოვნინებ, ამაზე დიდი ბედნიერება ალბათ არ არსებობს და მით უმეტეს, როცა ეს ხდება გადაცემის მეშვეობით, ეს იქნება, ეს არის ყველა შემთხვევაში ძალიან წარმატებული გადაცემა. ნამდვილად დიდი წარმატება, ძალიან ბევრი გამოხმაურება აქვს ამ გადაცემას და იმედი მაქვს, რომ ხალხი აღიქვამს იმას, რასაც ასე გულით. ძალიან ამაღელვებელი კადრები, ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა, რომ ამას აკეთებდით. ქნიდით ამ გადაცემას და თქვენი წვლილი უზარმაზარია და თავარი ამ გადაცემებში ძალიან დიდი დრო ეთმობოდა ქუთაისის თემატიკას და საინტერესო სტუმრებს. დიახ, რა თქმა უნდა, იმით რომ იყო უამრავი თემა. რამოდენიმე გადაცემა მახსოვს, რომელშიც ქუთაისის კოლორიტები ჩაყავდათ მოწვეული და ბევრი. განსაკუთრებით ეს იყო პირველ გადაცემაში, ბატონ ალექსო, რომელიც მიეძღვნა ქართულ ებრაულ ურთიერთობებს, ახლა ეს ურთიერთობები განსაკუთრებით ულია მაინც და ჩვენი ქალაქის ეს იმიტომ არ გაკეთებულა, რომ არქის მეხელმძღვანელი იყო ბატონი ბადრი და რა თქმა უნდა ეს ქუთაისს ეკუთვნოდა და ეს სითფო რაც ქართველებს და ებრაელებს ერთმანეთთან აკავშირებდა, ეს დიდი ტრადიციული ურთიერთობები გამორჩეულიყო და ამიტომაც მოხდა ისე, რომ ეს პირველი გადაცემა ამ თემას მიუძღვენით. თუმცა თემები იყო უამრავი. უამრავი და ფიქრობ, რომ ამოუწევრავით, იმიტომ რომ ჩვენ მოახერხეთ ის, რაც ვერავინ ვერ მოახერხავ, ფიქრობ, იმიტომ რომ არხს, რომელსაც ესა გადაცემა რომელსაც ემსახურებოდა მხოლოდ 5 ადამიანი. ეს არის ძალიან წარმოუდგენელი, იმიტომ რომ ურთულესი სირთულის გადაცემა არის, უდიდესი სირთულის გადაცემა არის, ჟანრობრივადაც, შესასრულებლად ადამიანს ცრემლი მოგვარო თვალზე გულწრფელად. ეს არ უნდა იყოს დადგმული და ამას დადგმით ვერ გააკეთებ. ეს ბუნებრივად უნდა მოდიოდეს, მაგრამ ეს რა ცრემლი იყო? ეს იყო სულის კათარზისი, რომ მიტყვიან. ადამიანებს სულში ჩავხედეთ და გული გაუხსენით, რომ იტყვიან და მეორე დღეს უნდა გენახათ მთელი თბილისი მირეკავდა და რა ამბავი იყო, ეს იყო წარმოუდგენელი სიხარულის დღე. ყველა ერთმანეთს ეფერებოდა. მე ამაზე კიდე მინდა რამოდენიმე სიტყვაც თქო, აფხაზეთის თემა იყო ეს. სანამ გადავალთ, მადლობა, არ დაგავიწყეთ სათქმელი, ზარია სტუდიაში უპასუხოთ და გავამძელოთ. გისმენთ ეთერში, ბრძანდებით.
გამარჯობათ. გამარჯობა. ქუთაისიდან მოგესალმებით. მიცოცხლეთ, მადლობთ. ძალიან მიყვარს ობიექტები, მის ერთგული მაყურებელი ვარ და განსაკუთრებით თქვენი გადაცემა ბატონო ალეკო ძალიან დიდ პატივს გცემთ. ეხლა ხშირად მინდა შემოუშვა ზარი, მაგრამ ძალიან ძნელია თქვენთან დაკავშირება და ეხლა ახსენეთ თქვენ იპოლიტე ხოჩია და ჩიქვინიძე და მე უკვე ხანდაზმული ვარ და გავიზარდე და დავიბადე ებრაელების უბანში ქუთაისში თეატრის უკან ბროსეს ქუჩაზე და ბაღის კიდეზე გავიზარდე და მახსოვს, ესე იგი ქუთაისში ბულვარში იყო არაჩვეულებრივი ესტრადის ხის ესტრადა, სადაც გამოდიოდა იპოლიტე, მე მაშინ 5-6 წელს ვიყავი, იპოლიტე და ჩიქვინიძე მღეროდნენ და მახსოვს ერთადერთი სიმღერა ძალიან კარგად, ეს იყო ლუგელაზე სიტყვა, ესე იგი ლუგელა მაშინ გამოვიდა საფთიაქო ბაზარზე, ძალიან სხვათაშორის მნიშვნელოვანია, მსოფლიოში ერთადერთი წყალი არის ეს კალცი, სუფთა კალცი მინერალური, ესე იგი ბუნებრივი, და ამაზე მღეროდა იპოლიტე და ჩიქვინიძე. იმ ესტრადაზე სხვათაშორის პირველად ვნახე ნინო რამიშვილი და ირიკო სუხიშვილის გამოსვლები იყო იქა და არჩეულებრივი ესტრადა იყო, მერე ეს რა თქმა უნდა აღარ არსებობდა და მიხარია რომ ასეთი გადაცემები არის ქუთაისზე. სხვათაშორის მქონდა მე თქვენთან მოწვევა 15 ოქტომბერს ებრაელების ყოფაცხოვრებაზე, მაგრამ ვერ ჩამოვედი, კოვიდან სტუმრები მყავდა და ძალიან მიხარია რომ თქვენ არსებობთ. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ ალბათონ, უმეს მადლობა კარგი მოგონებებისთვის, იმისათვის რომ იყურებთ ჩვენს გადაცემას. ბატონო ირაკლი, აფხაზეთის თემა გონი. აფხაზეთის თემა იყო განსაკუთრებული, ბატონო ალექსო. აი პრინციპში ალბათ მულტიფელი ვიქნები და ვიტყვი, რომ თვითონ ამ გადაცემის შექმნის იდეა წამოვიდა აი ქართულ აფხაზური ურთიერთობის ბოლო დროს გამწავებული ურთიერთობებიდან გამომდინარე. აი მქონდა მუდმივად გულში ეს ტკივილი და ნებისმიერ ქართველს აქვს ეს ტკივილი, რა თქმა უნდა, და აი ძალიან მინდოდა რომ ეს ურთიერთობა დაბრუნებოდა იმ საწყის რაც იყო თავიდან და ჩვენ უბრალოდ მოვკვდავ ადამიანებს რაც შეგვიძლია ჩვენი პროფესიიდან გამომდინარე გაგვეკეთებინა, აი ამის ძალიან დიდი სურვილი მქონდა. მე დავკავშირდი იმ დროს ჯერ კიდე არისო მინისტრი ბატონ გურამოდიში არიას, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება გამიწია მინდა და დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ გურამს ამისთვის. ეს იყო არაჩვეულებრივი პერიოდი, როდესაც ჩვენ ერთად მუშაობდით ამ გადაცემის სცენარზე, იმ დეტალებზე, როგორ უნდა გაკეთებულიყო ეს, ვინ მოგვეწვია, ვინ ჩაგვერთო და ასე შემდეგ და გადაცემის შემდეგ, როდესაც დასრულდა ეს გადაცემა და გავიდა ეთერში, რამოდენიმე საათის შემდეგ, როგორ ჩანს, სოხუმშიც უყურებდნენ, ჰქონდათ რაღაცა საშუალება ტექნიკური, რომ ენახათ ეს გადაცემა. მე მირეკავს და რუსული ენით მესაუბრება ადამიანი, რომელიც მეუბნება, რომ თქვენ მე არ მისწოთ, მე თქვენ გირეკავთ სოხუმიდან. ეს იყო ზარი, როგორ ისიც, აი ადრე რომ იყო, რომ აი ელაპარაკეთ სოხუმს, ესეთი ხმა იყო ქალბატონის და შემდეგ შემოვიდა ზარი და მეუბნება, პიროვნება, რომ მე ვარ ლეონის ორდენის კავალერი. ეს არის აფხაზეთის გმირი. ანუ აფხაზი ადამიანი, რომელმაც მიიღო ამ ომში მონაწილეობის გამო ეს ლეონის ორდენი. და თქვა, რომ ეს არის ძალიან საჭირო, რაც თქვენ გააკეთეთ, მაგრამ თქვენ რომ ეს 1-5 წლით ადრე მაინც გაგეკეთებინათ, მოხდებოდა ის, რაც ბევრად უფრო წინ ვიქნებოდით დღეს. ამიტომ სახალხო დიპლომატია, რაც ჩვენ შეგვიძლია თითოეულ შემთხვევაში, უნდა ვაკეთოთ ჩვენ შესაძლებლობის ფარგლებში. სახელმწიფო დონეზე, რა თქმა უნდა, ჩვენი ხელისუფლება გააკეთებს და ძალიან დიდი იმედი მაქვს ამისი ამ ბოლო პერიოდიდან გამომდინარე, მაგრამ ჩვენც თვითონ აგური უნდა დავდოთ. და შემდეგ რა ხდებოდა? ყოველ კვირას დაახლოებით ალბათ 10-20 კასეტა იწერებოდა და ბატონი გურამის საშუალებით იგზავნებოდა სოხუმში. კასეტებზე იწერებოდა, აი დიდივე ხა ეს კასეტები იყო ადრე და აი კასეტებზე შედიოდა სოხუმში და ნუ ძალიან გახარებული იყო ბატონი გურამი ამ სიტუაციიდან გამომდინარე და ფიქრობდით რომ
ეს საწინდარი იქნებოდა ძალიან დიდი წინსვლის ამ კუთხით. შემდეგ ბატონმა ბადრი პატარკაცშვილმა მოახერხა ის, რომ სოხუმიდან ჩამოიყვანა ბავშვების ჯგუფი, რომლებიც ასევე მონაწილეობდნენ ჩვენს გადაცემაში, ხო, რომლებმაც საქართველო დაათვალიერეს, მის კულტურას გაეცნენ, ბაკურიანში ყავდა იქ დაასვენა ბავშვები. ეს იყო მარტის ბოლო, იყო თვარცდები და მერე თავის სასახლეში დაასაჩუქრა და ასე შემდეგ და ქართველ ბავშვებს თანატოლებს გაასწრო და რაც მთავარია, მაშინ ჯერ კიდევ არ იყო ბომბორა გახსნილი მთაწმინდაზე და აი ბომბორაზე აიყვანა და ქართველ თანატოლებთან ერთად ხეები დაარგვევინა, კაკლის ხეები, თვარცდები და ესეც დაფიქსირებული გვაქვს, ესეც ჩემ ქრონიკაში არსებობს. ეს კადრები ნამდვილად არავის არ აქვს, მე მინდა გითხრათ, იქ ხელმძღვანელებიც იმყოფებოდნენ ჩვენი ხელისუფლებისგან წარმოადგენლები და ასე შემდეგ. ეხლა რადგან ამ თემაზე ცოტა პესიმიზმში გადავედით, მოდით ერთი კარგი სიმღერა ჩავრთოთ ეხლა, რომელსაც ჰქვია კოლსასო, ეს არის ებრაული სიმღერა და ერთ-ერთი ჩვენ გადაცემაში გაიჟღერა ამ სიმღერამ, ეს მესამე ფირი ჩართეთ უშენ. აფინი მღერის ბულბულის ხმაზე, დამადლიან დიდ შვილმა მამალზე, ჩვენი ხათანი სუფრის ათავში, ჩვენ გაიხარეთ შვილმა მამალში. კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა, კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ისოდ ჩვენი ცხოვრება, დამერწმუნებით შაური არის, სულ მენატრება რიონის ფეთქვა, ბაღის კიდე და ჩაუმიანი. კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა, კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა. ვიცებთ ქართულ სიმღერას, არც ერთ ლექსსა და არც ერთ გამოთქმას, არ გაიხაროს ვიცუ ღალატა, გაჭირვების დროს ქართველთა მოდგმას. კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა, კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა. დადგება ის დრო და ჟამი, საქართველო რომ აღორძინდება, შიგ ხაიფაში შემოფრინდება, ილოში რომ გამოფრინდება. კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა, კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა. გაჟგაჟი მღერი საშვები გალობს, ღმერთო ნუმოშლი ჩვენ შორის შალომ. აქაც მდელოა, იქაც მდელოა, ჩვენი სამშობლო საქართველოა. კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა, კოლსასო ეკო სიმხა, ხოლ ხათან ეკო კალა. არაჩვეულებრივ ლამაზი სიმღერა და რაც თორია ქუთაისის მიერ მონატრებული ებრაელობა და ებრაელის თემა. ქუთაისი და ქუთაისი ახლა ისრაელში ქუთაისელი ებრაელები მაუწყებლობთ და სხვათა შორის ახლა მინდა ვთქვა, რომ არის ძალიან დიდი მცდელობა ჩვენი ხელმძღვანელობის მხრიდან, რომ ისრაელში შეიქმნას, ხო, არა, სტუდია გააკეთეს და მე მგონი, არ ვიცი რა გამო ამ საქმიდან, იმედია რომ ყველაფერი კარგად დამთავრდება და აი მაშინ მერე ვნახოთ უკვე როგორი სერიოზული და კარგი გადაცემები იქნება ურთიერთ ორი მხრიდან. არაფრით არ შეიძლება არ ვახსენოთ აზორ დემეტრაძე იგივე ბიძინიჩი. ეს იყო ქუთაისის ენციკლოპედია.
არა მარტო იმ კუთხით რომ ისტორიას ისნობ დამხალაკის კარგად თან იყო APN-ის წარმომადგენელი, ესე იგი რუსულად იშიფრება აგენტო პიჩატინოვეს ესეთი სააგენტო იყო მოსკოვში მისი წარმომადგენელი საქართველოში და ის აწვდიდა ესეთ კულტურულ სპორტულ იმას ინფორმაციას ამ სააგენტოს და შემდეგ ვრცელდებოდა მთელი ესე იგი საბჭოთა იმ დროის საბჭოთა კავშირის მასშტაბით ამ პიროვნებასთან მე ბოლო წლებში აი იმ პერიოდში როდესაც უკვე მე თბილისში მოღვაწეობდი მქონდა ძალიან ახლო ურთიერთობები და ამ გადაცემებშიც მოვახერხე რამდენიმე გადაცემაში მონაწილეობდა ბატონი აზორი და ყველაზე მნიშვნელოვანი რა ჩვენ მოვახერხეთ ჩავედით ქუთაისში უკვე ვერ იყო შეუძლოთ იყო მაგრამ მაინც მოვახერხეთ ის რომ გადავიღეთ დოკუმენტური ფილმი ქუთაისზე რომელსაც მე ხა პირობითად დავარქვი ჩემი ქალაქის ვარსკვლავები. ხო, ესე იგი ჩაპლინის ფრაზა ავიღე და ამ ვარსკვლავებში გულისხმობდი მე იმ ბუმბერას ადამიანებს, რომლებსაც დიდი ღვაწლი მიუძღვის ქუთაისის კულტურის განვითარებაში. ესე იგი იქ იყო ეპიზოდები, სადაც ბატონი აზორი თვითონ ცხოვრობდა ებრაელების უბანში და იხსენებს არაჩვეულებრივი, ჯერ ქონდა არაჩვეულებრივი იუმორი და თვითონ იყო უსიტყვო იუმორის დიდი კოლექციონერი, ანუ რას გულისხმობ ახლა? მას ჰქონდა ესე იგი გაზეთებიდან ამოჭრიდა უსიტყვო იუმორს, ანუ ნახატი იუმორში უსიტყვოდ გაკეთებული. ესე იგი და ეს ჰქონდა ალბომებად დახარისხებული. და ეს კოლექცია მე დამიტოვა და რა გავაკეთეთ მე და ბატონმა აზორმა იუმორის ფესტივალის დღეებში იდეა გამიჩნდა ესეთი რომ იუმორით უნდა ცხოვრობდეს როდესაც ფესტივალია ქალაქში მთელი ქალაქი იუმორი უნდა მივიდეს ყველა ადამიანთან ეხლა კარდაკარ ეხლა ვერ ვივლიდი ჩვენ ხო ქუთაისში არსებობს წრიული ავტობუსი ხო პირველი ნომერი რომელშიდაც მოვაწყვეთ ვერნისაჟი ცოცხალი ვერნისაჟი დავარქვით ესე განვათავსეთ ეს უსიტყვო იუმორი. ანუ კაცი რომელიც შევიდა ავტობუსში პირველ გაჩერებაზე და მეორეზე ჩამოდის, ის რომ შეხედავს რაღაცას იქ და დაინახავს, უკვე ღიმილით ჩამოდის, რაც არ უნდა განწყობა კომას, ხო, ნუ ჯობსება. ეს მუდმივად 3 დღე ესე ტრიალებდა და ქალაქი ცხოვრობდა იუმორით, ეს იყო ბიზნესში შეგროვებული ფიქრება. იუმორი იყო ბიზნესში შეგროვებული. და მე თბილისში მოღვაწეობის პერიოდში მე და ბატონ მანზორმა ცენტრალურ არქივში მოვიძიეთ უნიკალური ფირები, დოკუმენტური კადრები ქუთაისის შესახებ, რომლის კარტოტეკა მოახერხეთ და გავაკეთეთ. ეს ფინანსებთან იყო დაკავშირებული და ახლა არ ქონდა ამის საშუალება, საკმაოდ ძვირი შემოვნება იყო ჩვენთვის, გადმოწერა ვერ მოახერხეთ, მაგრამ ეს ფირები არსებობს, მაქვს მისი კარტოტეკა უკვე შედგენილი, რომელ ფირზე რა მოვლენა არის აღნიშნული, ეს იყო თუ გახსოვთ ადრე კინოთეატრებში იყო ჟურნალი, ვიდრე კინო დაიწყებოდა უშუალოდ, ჟურნალი იყო ქართულ ენაზე, საბჭოთა საქართველოს ქრონიკები იყო, ესე იგი სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მოვლენა აღნიშნული ამაზე და ეს ყველაფერი ალბათ ქუთაისს გამოადგება საომავლოდ, იმიტომ რომ მთელი ისტორია არის აქ გადმოცემული. ესე იგი რაც კი მე-20 საუკუნეში კინო ხელოვნებას ჩაეყარა საფუძველი ქუთაისი ფიგურირებს ძალიან ხშირად. მართალია კინოსტუდია არ არსებობდა, თუმცა იმსახურებს კიდევაც ცალკე კინოსტუდიას ქუთაისი იმის გამო, რომ ვასილ ამაშუკელი ყავთ ქუთაისლებს და ყავს ქუთაისლებს და აქვე ვიტყოდი ძალიან დიდი მადლობა მინდა. უთხრა ბატონ ჩვენს პროფესორს გოგიდოლიძეს, რომელსაც არავიწყდება ეს უდიდესი ადამიანი და მისი სტუდენტები, მისი გარდაცვალების დღეს აპრილის თვეში ყოველთვის ჩაყავს მის საფლავზე და იქ ეუბნება თუ ვინ არის ვასილ ამაშუკელი. ძალდებოდა სტუმრად ჩვენთან, მაგრამ საბატონი გოგი, მაგრამ რატომღაც ეთქვა გამორჩა ეს რო ეთქვა არ ჩათვალათ. Ну, დაბალი ადამიანი, დაბალობის გამო ალბათ. და ეს ალბათ იქნება ძალიან კარგი საქმე. მე მინდა უბრალოდ ვურჩიო და რაღაც ჩემი სურვილიც იქნება, რომ არ დაიკარგოს ქუთაისისთვის და მომავალმა თაობებმა ნახონ ვინ იყვნენ ქუთაისელები, რა დამსახურება აქვს საქართველოს წინაშე. ჩვენ ხო ამას ყველაფერს რისთვის ვაკეთებთ, რომ ქუთაისელი განვიხილოთ როგორც მამულიშვილი, როგორც ქართველი, რომელმაც თავისი წვლილი უნდა შეიტანოს საქართველოს კულტურაში, ხელოვნებაში, ისტორიაში და მის მომავალს ჰქონდეს სწორი მიმართულება და გეზი.
ქუთაისელობა ჯერ 20-იანი წლებიდან უამრავი ქუთაისელი წამოვიდა და თბილისის ხლი გადაუსხავ კულტურის დარგში მოღვაწე ადამიანებმა ეს ფაქტია და ყველა მიწის. მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა რომ ჩვენ წამოსულები ვართ აქ. ჩვენ მაინც ქუთაისი გვიყვარს და ქუთაისი ვცხოვრობთ და საზრდოობთ იმ სულიერებით რაც ამ ქალაქმა ჩვენ მოგცა. დიდი მადლობა უნდა მინდა უთხრა ჩვენს წინა თაობას, ჩემო ლექსო, იმიტომ რომ ჩვენი მამების თაობა, ჩვენი ბაბუების თაობა იყო ის ადამიანები, რომლებმაც დიდი წვლილი შეიტანეს ამ ქალაქზე ზოგადად კულტურის დღემდე მოტანაში და ჩვენ ვალდებული ვართ, რითაც შეგვიძლიათ ყველანაირად დაუდგეთ გვერდში ჩვენს მომავალს და ვიყოთ ხიდი, გარკვეული ხიდი, რომ ეს არ დაიკარგოს და არ წაიშალოს. მახსენდება ქუთაისში არაჩვეულებრივი მოქანდაკის ბერნარდ ნებიერიძის ბარელიეფი, რომელიც არის ქუთაისის ცენტრში, საგანმეურნეო ბაზართან ახლოს, ვისაც გახსოვთ, იქ არის მთელი ისტორია გადმოცემული ქუთაისის, მისი დიდი წარსული, 3500 წლის წინანდელი წარსული, მეფე აიეტიდან დაწყებული აღმაშენებლით და აი განსაკუთრებით აი მეოცე საუკუნის სახეებით, რომლებმაც დაამშვენეს ეს ქალაქი. აი ესეთი სიმბოლოები ჭირდება ქუთაისს. ქუთაისს აი ტურიზმზე რო საუბრობენ, განვითარება ტურიზმი განვითარდესო ამობენ. განვითარდება აუცილებლად, იმიტომ რომ იქვე არის დინოზავრის ნაკვალევი, პეტრე ჭაბუკიანი, ეს უდიდესი მეცნიერი, სპელეოლოგი, რომელმაც ძალიან დიდი კვალი დატოვა ქალაქის ისტორიაში. როგორ შეიძლება ახლა ვთქვათ, რომ კიდე სხვა სიწმინდეები, აგერ მიწერია ბაგრატი, არ გამომჩეს, მაპატიოს ახლა ტელემაყურებლებმა რაღაც შპარგალკასავით მოვიტანე, მაგრამ ეს იმხელა თემა, ნუ წარმოუდგენელია რა. ნუ თეთრ ხიდზე არაფერს ამბობ. ხო, ცისფერ ყანწელების თემა. ახლა თქვენი მოგვარია და ნათესავი არის, მე მგონი, რომელიც მე რაბზე ვამბობ, გეზევაძეზე, არაჩვეულებრივი პიროვნება, რომელიც მე დამეხმარა ისეთი კარგი პროექტის აღმოჩენაში, რომელიც ქუთაის აუცილებლად ჭირდება და გამოადგება. რას გულისხმობ ამაში? ესა ბატონი მერაბი არის დოქტორი, პროფესორი, რომელიც თელი თავის მოღვაწეობა შესწირა იმერეთის და ქუთაისის არქივების კვლევას და მე რაღაცა გადმოცემით ვიცოდი ამის შესახებ, რომ ხიდი რომ არის ქუთაისში, თეთრი ხიდი, აი მის კუთხეში, ეს ადრე წულუკიძის ბაღზე ძახდნენ, არსებობდა კაფე იალტა, რომელიც იყო შტაბ-ბინა ცისფერ ყანწელების. და სულ მაინტერესებდა ეს როგორ მოხდა, რომ აიღეს ეს ამხელა შენობა, მე რა სურათებიშიც ისე ჩანს, არ ჩანს კარგად, მაგრამ პროექტი მოვიძიეთ, მეფის რუსეთის დროინდელი პროექტერი, 1910 წელს არის ეს შენობა აგებული და აქ იკრიბებოდნენ, აქ იწერებოდა ის დიდი პოეზიის შედევრები, გალაქტიონის და ტიციანის და პაოლოსი და ყველას, კოლაუნადირაძე და მთელი ეს დიდი სამყარო პოეზიის იქტრიალებდა ქუთაისში. მინდა აღდგეს ეს ყველაფერი. ეს რამდენიმე წელი ამაზე ვსაუბრობ, მაგრამ ჯერჯერობით შედეგს ვერ მივაღწია. ალბათ ქვეყანა ვერ დაალაგდა ისე, რომ ამას მიხედოს ქალაქმა და კულტურამ. ეს იქნება არაჩვეულებრივი ცენტრი და მეორე სიმბოლოა ეს უკვე. სიმბოლო იქნება, კიდე ერთი ლამაზი სიმბოლო დაემატება ამ ქალაქს, სადაც ახალგაზრდები მივლენ და განიხილავენ თავიანთ ნაწარმოებებს. ისაუბრებენ იგივე ცისფერ ყანწელებზე და ჭირდება ეს. ეხლა მიდი საუბარი რომ ქალაქი გახდეს ახალგაზრდული და ესეთ კულტურულ საგანმანათლებლო ქალაქი. მე მგონი ეს მიმართულება, ძალიან კარგი თუ ეს მიმართულება, ბატონი რაკნე, თქვენ ადევნებთ თვალს და ყურს ჩვენს გადაცემებს და მუდმივად ჩვენს გადაცემებში ვცდილობ რომ ყველა სტუმართან რაღაც აზრზე შევჯერდეთ, როგორი უნდა იყოს ქუთაისი და ბუნებრივია, ნუ ძალიან დიდი პროცენტი, დიდი უმრავლესობა ამბობს, რომ ქუთაისს უნდა დაუბრუნდეს თავისი კულტურული საგანმანათლებლო, თუნდაც ახალგაზრდული ცენტრის ფუნქცია. ბატონო ირაკლი, დრო ძალიან ისე შემოგვეხარჯა, ასე ვთქვათ, საინტერესო საუბარი. თემები ძალიან ბევრი არის და მე ყველა სტუმართან მაქვს ერთი და იგივე შემოთავაზება, რომ გაუცილებლად უნდა შევხვდეთ და თქვენ და მე და ჩვენ ნამდვილად უნდა შევხვდეთ, იმიტომ რომ ბევრი რაღაც დაგვჭა უთქმელი და საერთოდ ის არქივო მასალა, რაც თქვენ გაგაჩნიათ დაუდებელია და ნენელა უნდა წარმოუჩინოთ ჩვენს ტელემაყურებელს. უმრავლესი მადლობა. მადლობა საშუალება ერთი. არ 17 წამი დარჩა.
მაშინ უცებ შედობეთ მაყურებელს და მე თვითონ მაინც გავხტიშავენ და ამიტომ. კარგი, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ბედნიერებას გისურვებთ ყველას. დიდი მადლობა, ბანო ირაკლი. სამწუხაროდ აი ესე უნდა დავშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებელს, კარგად ბრძანდებოდეთ ქუჩაბათამდე გემშვიდობებით. სიკეთე გქონოდეთ, კარგად.